ეროვნული ფორუმის ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა საარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. ოთარ ხარჩილავა კრანდასურიკის ყოფილი რობაქიძის ქუჩის ცხოვრებაში ხვდა. ენერგიული ახალგაზრდა თქვი რამეს გააკეთებს ჩვენი ქალაქის საკეთებულო ჩვენ ყველა ის ხარეს დაიჭერთ, იმიტომ რომ ჩვენ ამდენ შეპირებებმა და ამდენიმამ დავღალა უკვე ვის რა უნდა. მე არ ვიქნები. ჩაკეტილი პარლამენტი. მიუდგეთ ვის რა უნდა გავკეთო ხალხი დაბნეული ვარ უკვე ამდენი შეპირებები. ამდენი მოდიან არჩევნებისთვის და ამ ლამაზებენ მაშინ. ეს არ არის საკმარისი ამ ქალაქის. კურატორის ქარხანა. რომლის სუჟის მიწობის მთელი ქალაქი. მოიგებ, იქნება უფრო მძაფრი დაზისული, უფრო გასწრებული. და უფრო მეტი ნეგატივო საფრთხე. მე პირიქით. მე მექნება ქალაქში თავისუფალი გარემო, თქვენი ჩემი თავისუფლები არ თევზის უნდა უშვი. არ დამათხარბარი და უშვი. საერთოდ ყველა მოკალათებას ოთახებს უსაქმრო არ დაუშვი. ამიზრო ხალხს არა. აი ეს ინტერნეტი ხდება. და უბრალოდ ხდება უნდა მიწის მოგზაურობა. ამას ყველა ის და აკი ხარჩეული მომირჩეული პარტიის პროგრამა და ასე და ასე. ხალხი რომელიც არის ეს ხარჩე.